შემოგვერთეთ მე ჩვენ თანაწამყვანი თამრიკო ჭახანელი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მივესალმები ჩემს უსაყვარლეს ტელემაყურებელს. და ერთი ამბავი მინდა გითხრათ ასეთი, ერთ ჩვენ ერთ დღეს მე იცით რომ არ ვსარგებლობ ასე თქვა სოციალური ქსელი, თუმცა რა ქვია გოგო, მაგ YouTube-ი მაქვს კიდე რაღაცა და მაქვს. რა ქვია გოგო? მაქვს იმის საშუალება რომ ხანდახან რაღაცა საინტერესო თქვა მასალას წავაწყდე ხოლმე, უცბად წავაწყდი მართლაც ასეთ რაღაცას. საფრანგეთში დაბადებული და გაზრდილი ახალგაზრდა, მაგრამ მივაქციე ყურადღება იმას, რომ ფანდური უჭირავს ხელში და სიმართლე გიხარ, რომ პირველი რაც სიხარით დავინტერესდი, რომ რას აკეთებს ახლა ამ ფანდურზე. მინდა გითხრა, რომ ვნახე, მოვისმინე და იმენად აღფრთოვანდი, რომ საოცრად მომინდა მისი გაცნობა და ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩვენს პროდიუსერებს უთხრა, რომ ძალიან მალე გვიპოვნეს მათე რამოსი. მე ვიცი, რომ მათე ხაზია ახლა და ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ასე ძალიან ადრია მათესთან საფრანგეთში, სადღაც მე მგონი 7 საათი ხდება და რომ ის ჩვენთან არის. გამარჯობა. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა. მე პროდიუსერებს ვკითხე, რომ თუ არის საშუალება ვკითხოთ, ქართულად საუბრობს თუ არა ეს ადამიანი, იმიტომ რომ ისეთ რაღაცას აკეთებს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ მღერის მათე. მე პირველ რიგში აი ეს მინდა გკითხო და ჩვენს მაყურებელს რომ კარგად გავეცნოთ. რა კავშირი გაქვს საქართველოსთან, იმიტომ რომ მე შენი გვარი განსაკუთრებით არაფერს მეუბნება საქართველოსთან მიმართებაში. დედა მყავს ქართველი. აჰა, ну, გამარჯობა. ძალიან სასიამოვნოა და როგორ მოხდა რომ დედა ისე აი мама სადაურია ეს რამოსი? წარმოშობი დონდურასი. სამხრეთ ამერიკა. და როგორ მოხდა ეს ქართველი ქალი ესე როგორ დაიპყრო უცბად? როგორ და мамаც და დედაც ბევიოლენგი არიან. აა. მაი იყო. ჩასული საქართველოში. იოლინოს სწავლობდა იქა და დედაჩემიც იოლინოს სწავლობდა ამ დროს და იქ შეხვდნენ კონსერვატორიაში. აა, ძალიან საინტერესოა და დიდი ხანია უკვე ალბათ, ხო დედა საფრანგეთში ცხოვრობს მათე? კი, კი. ნახევარწლიურზე მეტია უკვე. აჰა. მათე, ძალიან მაინტერესებს როგორ მოხდა შენი შეხება ქართულ ინსტრუმენტთან, ანუ დედამ გაზიარა, თუ თავად დაინტერესდი და საერთოდ შენ ისე საუბრობ ხე ქართულად, რომ ჩემთვის არ არის გასაკვირი, რომ შენ ქართული სიმღერით დაინტერესდი და მით უმეტეს, როდესაც მუსიკოსების ოჯახში იზრდები, მაგრამ აი ეს ფანდურმა ძალიან დამაინტერესა. ფანდური ან სიმღერით ახლა ყველა მღერის მაინც ჩემ ოჯახში, რა. დედაც, დეიდებიც ყველა ჩემი დაც, მაგრამ ფანდური აქ ერთი ანსამბლი არის ლაზი და იქ დავიწყე იქ. თავი საფრანგეთში აქ. აა. ახლაც მღერი? ახლა არა. ანუ გამოდის რომ შენ მხოლოდ ერთხმიან სიმღერას და დავშოთ ინსტრუმენტის თანხლებით არ მღერი. როგორც მე მივხვდი, მრავალხმიანი სიმღერაც კარგად უნდა გქონდეს ათვისებული, არა? ქართული. კი, ვიცი. კი. რა საინტერესო, მაგრამ არ გაქვს ეთყობა ახლა საშუალება, რომ ქართველებთან ერთად დადგე და იმღერო, როგორც მე მივხვდი, ხო? კი, რამოდენიმე ახლა ეს ყველა დემონს ვიცნობ არა, ისე რომ ბევრს არ ხო. ხო, იცი რა, ეს ის შემთხვევა გამონაკლის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვერთვებით ხოლმე ემიგრანტებს, რომლებიც ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ცხოვრებას ეწევიან დღეს და ისინი საქართველოს თითქოს ფიზიკურად საქართველოს გარეშე ცხოვრობენ, თუმცა ძალიან დამუხტულები არიან საქართველოთი და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ საქართველოსთვის, მაგრამ შენ ამჯერად ნამდვილად ვთქვათ, რომ შენ ემიგრანტი არ ხარ, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე არ ხარ, ხარ საფრანგეთის მოქალაქე, მაგრამ იმდენად გათავისებული გაქვს ქართული სიმღერა, ქართული სული. აი ესეთი ფესვები ჩანს შენს ნამღერში, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი საქმეა. ესეც დიდი საქმეა საქართველოსთვის, რომ შე არა, რომ მათეს შეუძლია, რომ თუნდაც აი საქართველოს კულტურა გააცნოს, ქართული სიმღერის აი მადლი შეაგრძნობინოს და თვითონ ისე მღერის, რომ ნამდვილად აი ხა თქვენ ამის მოწმენი გახდებით, როგორ კარგად აკეთებ.
ახერხებს და ახერხებს ამ ყველაფერს და მე გპირდები და ჩვენ გპირდებით ჩვენი გუნდი რომ შენ როდესაც საქართველოს ჩამოხვალ ჩვენ დაგაყენებთ ქართულ ბიჭებთან ერთად და მრავალჟამიერი იქნებათ ნებისმიერი სხვა ქართული მრავალხმიანი სიმღერა აუცილებლად გამღერებთ მათე რამდენი რა თქმა უნდა აქ თუ იცნობ ქართულ შემსრულებლებს ანუ პირველ რიგში დიდი სიამოვნებით ვიმღერებდი და თუ ვიცნობ არ ვიცნობ არა ხო დაი ჩვენ და გაკეთე არა ესე შეიძლება პირადად არ იცნობდე უბრალოდ მათ შემოქმედებას თუ იცნობ მათ სიმღერებს თუ იცნობ ან ზოგად თუ უსმენ ქართულ არტისტებს კი როგორ არა ესე მოსმენით სუ ბავშვობიდან მაგებს უსმენ მე აი ძველი თაობიდან თქვა რამინ კალერიძე და საინტერესო და ყველაფერს უსმენ რა თქვია ნოტო ძალიან დიდი უსმენ ანუ ბევრი ქართული სიმღერა არის შენს პლეილისტში. კი. კარგია. სასხარულო ამბავია ძალიან. კი, ნამდვილად და ერთი შეკითხები რამდენი წლის ხარ? 27-ის ძალიან. აი მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა პირველ რიგში დედას. დედას რომელმაც შენ აი ეს აღგზარდა, იმიტომ რომ ჯერ ისე საუბრობ ქართულად, რომ ეს უკვე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენ ფესვები გაქვს არა მხოლოდ დაუშვათ მამის მხარეს რომლის გვარსაც ატარებ არამედ აი იმ საქართველოსში რომელიც დღეს ძალიან ესეთი ცოტა მოჭიმულია მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ სიკეთე სიყვარული საქართველოსში გამოიმარჯვებს და ეხლა მინდა გკითხო რა პროფესიის ხარ მე ვარ მევენახე მეღვინე მაგარია. მაგრამ ქართულ ღვინოსთან ჯერჯერობით როგორც მივხვდი, ჯერჯერობით ისეთი კონტაქტი არ გაქვს, ხო, როგორც ხვდები? კი, ისეთი კონტაქტი არ აქვს. ხო, მაგრამ აქაც დავა კონტაქტი. მე ვისურვებდი, რომ აი ზუსტად ამ პროფესიით საქართველოსში გამოგვაწეოს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რესურსი, ესე იგი ყურძნის უდიდესი და პლუს კიდე საქართველოს მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. აქტიურად ღვინის აკვანსაც ეძახიან საქართველოს. კი ბატონო. დაახლოებით 7-3-მდე ჯიში. დარწმუნებული ვარ მათესთვისაც ძალიან საინტერესო იქნება საქართველოში ამ მიმართულებით მუშაობა. კი, კი, კი და ნუ საქართველოს თუ თან რაღაცა ესე წაახმარ შენს გამოცდილებას და პროფესიას და გამოცდილებას ხო? ასე რომ ბევრი საქმე დაგიგრო და საქართველოში მათ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა და ახლა მე ვერაფრით ვერ მოგაკლებთ იმ დიდ სიამოვნებას, რაც თქვენ გელით და მე მინდა რომ გვიმღერო და ვიცი რომ გვიმღერებ ფანდურთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა იმისთვის, რომ ჩაგვერთედა ასე ადრიანად თანაც და წარმატებები მინდა გისურვო და რაც მთავარია საქართველოსში რომ ჩამოხვალ აუცილებლად უნდა ერთი ზარი მოგწეი. პირდაპირ ეთერში გე. ჩვენ აი აქ პირდაპირ ხო, აი რასაც ლაშაკი უბნება, პირდაპირ ეთერში გეპატიჟებით. კი ბატონო, დიდი მადლობა. აი ვიდრე მათე ახლა ინსტრუმენტს ასე ვთქვათ, მოიგდებს ხელში, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აი რა დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ აღზრდი, იმიტომ რომ საქართველოდან წასული, საქართველოში დაბადებულები, თითქოს ადამიანები ძალიან ბევრი ენასაც კი ვიცნობთ. მშობლებს აქვს აქ უდიდესი. აი ზუსტად ამას ვამბობ, იცი და ძალიან დიდი მადლობა ამიტომ აი მათეს დედოს ქართულ ქალბატონს და აბა გისმენთ მათე Heinz Gilamer